გადაცემის ბოლოს რიოს ოლიმპიელ ჩემპიონზე მოგიყვებით. 22 წლის შმაგი ბოლქვაძე 2009 წელს გახდა ევროპის მეორე პრიზიორი ჭაბუკებში. 2011 წელს ევროპის მესამე პრიზიორი ახალგაზრდებში. 2014 წელს მსოფლიო ჩემპიონი ახალგაზრდებში. 2015 წელს მსოფლიოს მონაწილე დიდებში. 2016 წელს ევროპის მესამე პრიზიორი დიდებში. სპორტსმენმა რიოს ოლიმპიადაზე ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ოლიმპიადამდე ჩემპიონს ბევრი დაბრკოლების და სირთულის გადალახვა მოუწია. 22 წლის ფალავანმა მომავალი წარმატებისთვის სტარტი ხულო სასპორტო სკოლიდან აიღო. დარბაზში, სადაც არც გათბობა იყო და არც ტრენაჟორები, შმაგი ბოლქვაძემ ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში ვარჯიში 2000 წელს დაიწყო. 2008 წლიდან წვრთნებს საქართველოს ოლიმპიური რეზერვების მზადების ცენტრში განაგზობს. გარემოს, სადაც პირველი ნაბიჯები გადადგა, დღეს სიამაყით იხსენებს. 2008 წელს შემოიჭი 2008 წელს აქ თავდაპირველად აქტიურად იყო ჩართული მცირე ტურნირებში. პირველი საერთაშორისო აღიარება 2009 წელს მოიპოვა, როცა ევროპის ჩემპიონატზე ჭაბუკებს შორის ვერცხლის მედალის მფლობელი გახდა. საკუთარ წარმატებებს მშობლებისა და მწვრთნელის დამსახურებად მიიჩნევს. ბევრი წინააღმდეგობებისა და იმედგაცრუების მიუხედავად, ყოველთვის ცდილობდა საქართველოს სახელი მსოფლიო არენაზე გაეტანა. სპორტსმენმა რეჟიმი უნდა დაიცვას, პირველ რიგში უნდა ივარჯიშოს თავის დროზე უნდა იკვებოს, თავის დროზე ვარჯიში უნდა ივარჯიშოს და დაიძინოს. აი სულ რეჟიმში უნდა იყოს, რომ დიწარმატებას მიაღწიოს. ბავშვობიდან გამორჩეული, შრომის მოყვარე, ამბიციური, ასე ახასიათებს ოლიმპიურ მედალოსანს მწვრთნელი. ავთანდი ლაბულაძე მიიჩნევს, რომ არამ საჯების მიკერძოება ფალავანი უკეთეს შედეგს მიაღწევდა. 2016 წლამდე არც ერთი წელი ჩავარდა არ ხომია უშედეგოდ. და ნამდვილად შედეგიც და შედეგიც ჩანს სახეზე, რომელიც ოლიმპიური მედალი მოიპოვა 22 წლის ბიჭმა ახალგაზრდებში, რომელიც წინა აქ ყველაფერი წინ. 2020 წელში მე მგონი ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე ბრინჯაოს მედლის ხარის შეცვლის ოქროთი. თავდაჯერებულობასა და შრომის მოყვარეობას ასახელებენ ჩემპიონის მთავარ უპირატესობად მისი მეგობრები. ყველასგან გამორჩეული იყო. შიში არ ქონდა ბიჭს და აი რომ მიდიოდა ოლიმპიადაზე, მე დაურეკე და ველაპარაკებოდი და ესე მითხა, რომ აი ამბაკო იცი რა, მე არავის არ მეშენია. ესე არასდროს არ ყოფილვარ და აი ვიცი რომ ჩემი დღე თენდება. ოლიმპიურ მედალოსანს დღეს აზეიმო ვითარებაში დახვნენ ხულოში. დრამატულ თეატრში შმაგი ბოლქვაძისადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. დღეს ხედავთ რომ ზეიმია ხულოში და ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ძალიან ბევრი სპორტსმენი გაზარდა ხოლო ძალიან ბევრი მოუჭიდავე, თუმცა ასეთ დიდ წარმატებას როგორც შმაგი მიაღწია, ჯერ არავის მიუღწევია. მე ვულოცავ შმაგის გულშემატკივრებს სრულიად საქართველოს. არაერთი ჯილდოს მფლობელმა სპორტსმენმა გეზი 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიადისკენ უკვე აიღო.